ავური, кай დღეს მიდა რო ავურიო. რაიცო, შარბოფლიანობას და როგორ ვებრძოლოთ მას? ხელისკუზე ბოტოქსი აქვს გაკეთებული. არის თუ არა საშიში რუჯი? თქვენი კლინიკის რეკომენდაციები. ჩემთვის უფრო კომფორტულია სოლარიუმი. 250 დღე წელიწადში. ალომი არ უწყ, მაგრამ ეს შემაშინ და ექსპერიმენტი. რა იმართება კანს, როდესაც რუჯის მისაღებად ლეგვის ნახარს გამოვიყენებთ? ამის ასმა, იმერ დავწერა და დავწერის გაცნობა არის ძეიგი. ჩევები, როგორ შევარჩიოთ თეთრეული ისე, რომ ჯანმრთელობა არ დავიზიანოთ? გახსოვდეთ, რომ კვირას 18 საათსა და 30 წუთზე. დაგეგმილი გაქვთ ვიზიტი თქვენს კლინიკაში.